დრედი წერტილი.com ქართული სოციალური ქსელი. მოგესალმებით გოგა TV-ზე. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ლამაზი მაიამიდან. თუ TikTok-ს ხშირად სკროლავთ, ეს თქვენთვის ნაცნობი ფრაზა იქნება. პოზიტივით დადებითი ენერგიით სავსე 39 წლის ქალი თავისი ყოველდღიური ცხოვრების ამსახველი ვიდეოებით, ასევე სამოტივაციო კონტენტით ადამიანებზე დადებითად მოქმედებს. შეუძლებელია ნახოთ მარიამის ვიდეო და მის მიმართ დადებითად არ განეწყოთ, თუმცა არიან ისეთებიც, რომლებიც უარყოფით კომენტარებსაც არიშურებენ. საინტერესო კი ასეთ კომენტარებზე ინფლუენსერის რეაქციაა. მსგავს ნეგატივს ის თითქმის ყოველთვის პოზიტივით პასუხობს. აფროამერიკელები ყოველთვის მხიბლავდნენ, ჩემი ქმარი ნამდვილად ისეთი მეუღლეა, როგორცაც მიოცნებია, რომელმაც კიდევ ერთი ოცნება ამისრულა. ყოველთვის მინდოდა, რომ ჩემი შვილები ფერადკანიანები ყოფილიყვნენ. შეიძლება ძალიან ბავშვურად ჟღერს, მაგრამ რა ვქნა, ასეთი ოცნება მქონდა. დღეს ორი ულამაზესი ბავშვის, ლეილას და ლუკას დედა ვარ, ამბობს მარიამი. ყველაზე დიდი მხარდამჭერი, რა თქმა უნდა, ჩემი ქმარი და დედა ჩემია. ოჯახის სხვა წევრები განსხვავებულად უყურებდნენ სოციალურ ქსელებში ჩემს აქტიურობის სურვილს, მაგრამ ახლა ნელ-ნელა შეეჩვევნენ. დიდი ხანია, რაც დავიწყე აქტიურობა სოციალურ ქსელებში და შემიძლია ვთქვა, რომ ოცნება ამიხდა. ადამიანები მცნობენ და მათი მოტივატორი ვარ. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.